ნებისმიერ ადგილას. ეს ხელი პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, თავისუფლების ძეთუებიც კი ნაიხ. გასაგებია. ბატონო. ილია მეორე, რომ იქ თავისი ნებით არ მისულა, ა ეს ძალიან ბევრმა უკვე იცის და ამას არამხოლოდ ეჭვის დონეზე გამოთქვა, არამედ ეს დადასტურება უკვე მოხდა იმ ადამიანების მიერ, ვინც განაცხადეს, რომ მათ გაუგზავნეს მანქანა და თხოვეს, რომ მისულიყვნენ, მისულიყო და მიემართა ხალხისთვის. ხალხმა არ დაუჯერა და არ მოусმინა ილია მეორეს, ეს ბუნებრივიც იყო ჩემი აზრით. იქედან გამომდინარე, რომ ცეკას გაგზავნილი მანქანით რომ მივა ილია მეორე და მოუწოდებს ხალხს, ბუნებრივია ხალხი არ დაუჯერებდა. როგორც არ დაუჯერა, ისევე როგორც მიიყვანეს, ისევე წაიყვანეს უკან. ეს თეატუთბერიძეს არ დაუსვავს ეს კითხვა, იქ ხალხი იყო. 9 აპრილს ვინც აი ამ კითხვების შემუშავებაში იღებდა მონაწილეობას? მათ შორის რომელი იყო? ძალიან ბევრი, მათ შორის ბასილ კობახიძე, რომელიც უშუალოდ ახლდა პატრიარქს იმ ხუთეულში, რომელი ხუთეულითაც ილია მეორე ცეკას მიერ გაგზავნილი მანქანით მივიდა 9 აპრილს და მიმართვა გააკეთა მე უბრალოდ ერთი კითხვა მაინტერესებს. აქციის მონაწილეების მისამართი. როგორც ქრისტიან ადამიანს ბასილ კობახიძე, რომელიც ფსიქიატრიულ სამონტოპოში იწვოდა მკურნალობა. რატო ეფარებით ამ ადამიანს? ეს ადამიანი ერთ დროს იყო პატრიარქის პრესამსახურის უფროსი და ხმალამოღებული იცავდა პატრიარქს ყოველთვის. მაგრამ მას შემდეგ მე მინდა ნათია იცოდე, რომ მას შემდეგ, რაც პატრიარქმა მიიღო გადაწყვეტილება სოფლიო საეკლესიო საბჭოდან გამოსვლისა, ბასილ კობახიძე გახდა პატრიარქის მებრძოლი ადამიანი და ამის შედეგად აღმოჩნდა ის, რომ საწყალი მე ომერთმა გასაგებია სულ სუშველოს მისას, იმიტომ რომ მართლა იღუპება და მე როგორც ძალიან განათლებული და მომზადებული ადამიანი ნამდვილად მენანება, აღმოჩნდა ფსიქიატრიულ სამონტაჟო. გასაგებია ბატონო. ეს არის ძალიან ცუდი რაღაც. თუ შეიძლება მივცეთ ამ ადამიანს რომ იფარებენ წინ და ამ ადამიანით რომ მოდიან წინ, ეს რა არის? გასაგებია. თია, გაგძერეთ თუ შეიძლება ხეთ ჩვენ ცხრა ბახიძეზე ძალიან სასაცილოა რაღაცა ვისაუბრებთ. მე ამაზე არც ვაპირებ საერთოდ თქვენ სტუმართან საუბარს, მე კიდევ არც ვაპირებ ჩვენ აიგებს. შეიძლება, თუ შეიძლება, მე გირჩევდი ჟურნალისტებს, ბასილ კობახიძე დღეს სამწუხაროდ არის დაბლოკილი ყველა ეთერში, არსად მას არ იწვევენ და ეს არის წვილი. არ არის წვილი. მიიწვია ბასილ კობახიძე და საკმაოდ ითხას ელაპარაკა. ბასილ კობახიძეზე ვერ ვისაუბრებთ, ეხლა ძალიან დიდი ბოდიში. მე მინდა გითხრათ, რომ ესე თხოვნა იქნება ჟურნალისტებთან, მოდით მოიწვიეთ ხოლმე ბასილ კობახიძე, მოусმინოთ საზოგადოება მას და მე საზოგადოებამ განსაჯოს, ის გიჟია თუ ნორმალურია? კარგი, აუცილებლად. გასაგებია, რას ამბობს მახაზ გულაშვილი. მისთვის ყველა გიჟი გადარეული და მტერია ამ ქვეყნის მართლმადიდებელი ეკლესიის და ესე იგი რაღაც კათოლიკოს პატრიარქის, ნუ ეს ცოტა სასაცილო. მე მიმაჩნია რომ ძალიან დიდი ბოდიში, მე მაქვს თქვენ კითხვამ. რატომ გახდა თქვენთვის მნიშვნელოვანი დღეს, რა მოხდა 9 აპრილს? საიდან გაგახსენდათ დღეს, რომ პატრიარქი ხელისუფლების დავალებით მივიდა 9 აპრილს აქციაზე? დღეს რატომ გახდა ეს თემა თქვენთვის მნიშვნელოვანი? მიპასუხეთ თუ შეიძლება და დამაცადეთ იმედია მოახერხებ პასუხისგებას. დღეს გახდა მნიშვნელოვანი ეს თემა, მე ვერ ვიტყვი რომ თეატუთბერიძისთვის გახდა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ შეკითხების ჩამოყალიბებაზე და აი ამ ტექსტების მუშაობაზე, დამუშავებაზე დაახლოებით 35 ადამიანი იღებდა უშუალოდ მონაწილეობას. აქ არ არის თეატუთბერიძის კითხვები. გასაგებია თქვენ უკვე ძალიან. ჩემთვის პირადად რატომ გახდა მნიშვნელოვანი დღეს ამ თემებზე საუბარი? ამის მიზეზი არის ძალიან მარტივი. დღეს უკვე აშკარად იკვეთება, რომ ეკლესია პოლიტიკურ როლს თამაშობს, პოლიტიკურ ყოველთვის თამაშობს და ეკლესია პოლიტიკურ როლს თამაშობს. სეკულარ, ნუ მაწყვეტინებს უკვე. კი ბატონო, გისმენთ. სეკულარულ სახელმწიფოში არც ეკლესია არ უნდა ერეოდეს სახელმწიფო საქმეებში და არც სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს ეკლესიის საქმეებში. დღეს როგორც ჩანს, ეს ზღვარი არის დარღვეული, ვინაიდან კათოლიკოს პატრიარქი პოლიტიკური განცხადებებით გამოდის, ხოლო ხელისუფლების წარმომადგენლები თავიანთ გამოსვლებში ხადაგებენ. ვეღარ გავიგეთ უკვე საზოგადოების გარკვეულმა წარმომადგენლებმა, ნაწილმა, ვინ არის სასულიერო პირი და ვინ საერო. ეს გახდა იმის მიზეზი, რომ თქვენ გაიხსენოთ 9 აპრილი. თქვენ გაიხსენოთ ის ფაქტი, რომ ხალხთან ნათია ძალიან ბევრი რამის გახსენება არის საჭირო ჩემი აზრით, იმისთვის რომ მოხდეს ლუსტრაცია, იმისთვის პატრიარქის, არა მხოლოდ პატრიარქის, დიახ პატრიარქისაც მათ შორის, არამედ ძალიან ბევრი სასულიერო თუ საერო პირების. ჩვენთან სამწუხაროდ სერიოზული პრობლემა არსებობს იმის, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილს ავიწყდებათ
სულ უახლესი ისტორია, ძალიან ახლო პერიოდში რაც მოხდა. Მე ვფიქრობ, რომ საჭიროა ჩვენ გვახსოვდეს, ვის რა როლი მიუძღვის. აი ამ ისტორიულ მომენტში, თუნდაც 90-იან წლებში ზვიად გამსახურდიას რეჟიმის დამხობაში. Ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინ არიან ისინი დღეს, დღესაც რა, ასე ვთქვათ, მეთოდებით იბრძვიან, იგივე ხელწერა, იგივე ფორმები, სხვათაშორის ილია მეორესთან მიმართებაში, მაშინ სერიოზული პრობლემები არსებობდა და პრეტენზიები, მე როგორც ვიცი, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიან, ილია მეორეს გაუგზავნა, თუ შეიძლება დავასრულებ, ნემო ბურჭულაძე, მე როგორც ვიცი და კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, ადამ გარკვეულ წარმომადგენლობა მივიდა პატრიარქთან და თხოვეს რომ გამოსულიყო პატრიარქი და გაეკეთებინა მოწოდება მის მრავალთან მიმართებაში რომ ხელში არაეღოთ იარაღი არ არის გასაგები დამასრულებინა თუ შეიძლება ეხლა ვე სულ ორ წამში დავასრულებ და ილია მეორის პასუხი იყო ამაზე რომ ის პოლიტიკურ პროცესებში ვერ ჩაერეოდა სულ ცოტა შემდეგ თუ შეიძლება თუ არის წყვილი ამაზე მერე ვიყო საიდან გაქვს ეს ინფორმაცია მაქვს მე თვითონ იმ ადამიანებისგან ვინც იქნება ამ ადამიანებისგან მე ყველა პროცესს ვესწრებოდი ვერ ვსლაპარაკებ არა თქვენ არ ესწრებოდით ამ პროცესს აბსოლუტურად ყველა პროცესს ვესწრებოდი როცა ოპოზიცია და პატრიარქმა მოუწოდა მოლაპარაკებაზე მოიყვანა მოლაპარაკებაზე და ამ მოლაპარაკების შემდეგ გაატყდა სროლა რას მელაპარაკებს შეიძლება არა პატრიარქი შენ მაშინ აკვანშიც არიყავი ჯერ ეგ პროცესები რომ არის ეს ფაქტები კონკრეტულად არსებობს არიან ადამიანები იმ ადამიანებმა ვინც ეს იცის, ვინც უშუალოდ იდგა ზვიად გამსახურდიას გვერდით იმ კონკრეტულ ვითარებაში. აი ეგეთი ადამიანები რო იდგნენ ზვიად გამსახურდიას გვერდით, იმიტომ დასრულდა საქართველოს სახელმწიფოებრიობა ცუდად. დიახ, კარგი. ილია მეორის პასუხი იყო ამაზე რომ ვერ ჩაერეოდა პოლიტიკურ პროცესებში. მაშინ როდესაც ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ აი ახლა უახლეს თვეების წინ გამოსვლა ილია მეორის, სადაც გააკეთა მოწოდება რომ არ უნდა აღუმართოთ ერთმანეთის ანუ ხედათმთავრის როლი შეითავსა თუ კი მისთვის ეს ეხლა არის შესაძლებელი და დღეს უშვებს რომ ესეთი მოწოდება გააკეთოს რომ ძმამ ძმის წინააღმდეგ ხელი არ უნდა აღმართოს ერთმორწმუნე რუსების წინააღმდეგ თურმე არ უნდა გამოვიყენოთ ასე ვთქვათ იარაღი და ასე შემდეგ ეს არის თია პატრიარქი თუ წმინდა მაშინაც პატრიარქი იყო მაშინაც იყო პატრიარქი თუ შეიძლება მაშინაც იყო ილია მეორე პატრიარქი მაშინაც უნდა გამოსულიყო და მოეწოდებინა მაშინ თქვენ თუ დამისახელებთ კონკრეტულ შემთხვევას როცა გამოვიდა ილია მეორემ და საჯაროდ ეს მოწოდება გააკეთა 90-იან წლებში რომ მას მის წინააღმდეგ იარაღი არაეღო, მაშინ კი ბატონო, მე როდის მოვიხდი აი ამ კონკრეტულ მოვიწევს მალე მოხდა ბატონო. კი ბატონო, ველოდებით კონკრეტულ ასე ვთქვათ ვიდეო მასალას, რომელსაც გვაჩვენეთ. იმედი მაქვს ბატონო მალხაზი გვიყავს. საჯარო გამოსვლაზეა საუბარი და არა მალხაზ გულაშვილს რა უთხრა ხოლმე. კარგი, გულაშვილზე არა, მთელი ოპოზიცია და ეს ესეთი რამდენიმე წუთში დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეთერში მალხაზ გულაშვილი ჟურნალისტი თია თუთფერიძე თავისუფლების ინსტიტუტის წარმომადგენელი გახლავთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები საუბრობთ მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რამდენიმე საათის წინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს მიმართვა გაუგზავნეს საზოგადოების წარმომადგენლების მცირე ჯგუფმა კიდევ ერთხელ მოკლედ ჩამონათვალი კითხვების თანამშრომლობდა თუ არა ილია მეორე ეგრეთ წოდებულ სუკთან იყვნენ თუ არა საქართველოს ეკლესიის სასულიერო პირთა წარმომადგენლები სუკის აგენტები რა ურთიერთკავშირი არსებობს დღევანდელ საპატრიარქოსა და რუსეთის ფედერაციის ხელისუფლებას შორის დაეხმარა თუ არა საბჭოთა ხელისუფლება ილია მეორეს მისი კონკურენტის მიტროპოლიტ გაიოს კერეტიშვილის ჩამოცილებაში რომელსაც საეკლესიო ქონების ქურდობის ბრალდებით 11 წლის პატიმრობა მიუსაჯეს. თია თქვენ ამბობთ თქვენს პრესკონფერენციაზე დღეს ბრძანეთ რომ შეკითხების საფუძველი გახდა უშიშროების არქივიდან ამოღებული მასალაო. პირველ რიგში მინდა გკითხოთ რომ დღეს აგენტურის შესახებ ინფორმაცია უშიშროების არქივში თითქმის განადგურებულია. ესეთი რამ თეატოთფერძეს არ განუცხადებია, თეატოთფერძემ განაცხადა ის, რაც განაცხადა ამ ეთერში, რომ ამასთან დაკავშირებით გამოქვეყნდა 93 წელს მასალები, რომ არის დადებული გარკვეული დოსიები ინტერნეტში. მე ვერ გეტყვით ეს უშიშროების არქივიდან არის თუ ზვიად გამსახურდიამ რაც წაიღო, ის ჩამოიტანეს და ის დაიდო, რაც მაშინ არქივებიდან იყო ამოღებული ჩემი ინფორმაციით, მაგრამ მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ, რომ ეს მასალები არსებობს. მისი ავთენტურობა, არა ავთენტურობა ეს არის გასარკვევი, მაგრამ კონკრეტულად თქვენ არ მეუნებით რა მასალები, თქვენ სვათ კითხობთ, მაგრამ მასალები კი ბატონო, სადაც არის მაგალითად ვინ დააბერბობკა ილია მეორე, ესეთი დოკუმენტი, პოლკოვნიკი კონკრეტულად აი აქაც გვაქვს მითითებული,
tânăm şomlodit, tu arăt să sucțan de polcomnic gunia vas tân răuți ertă băcândă de rătita teșulta. Mis dosieși, Ilia Meoris dosieși, ceriaram, iz de averbovca gun polcomnic ma gulia gunia vam, romel dreșat sotchalia. Ceriaram polcomnic și olașuili iverieli. Es documente biarse gops. Is aris sorry aras sorry. Ami zaptent uroba unde dat gindes. Magra. Unde dat gindes da şemde gunde dat. Arunda dat sot şemde. Ara. Este tot. Zalândi.